avis mișcăpșii vinchevi de rășede gida do razet partnere bem boben ochiac să cartulă. Strategia agmășene bolist hamș domaris gânt xade bem. Trăsino biligactarom. Strategia agmășene boligrizate boli tematuri boicotis xasir. Ce ustorit am temaze gavacțele tăclasa ubar. Strategia agmășene bolist ertert lider temp aita manchgalazestan. Romelit ce magurte bap irda pirateș. Patom aita magesalme bit. Magesalme bit. Madloba chartuștui. Madloba rom droz guit mopt. Patom aita. Georgi vașade sam situabi sapasu xodres Herman Sabom gânt xade. Dar om vașa de șeudile Bevri Ilan Zgos, magram dar ceva politicul liderat romelic arșemovide samușeauci gupepși. Ghirce pe sertert mațeur mai zgânt ca de pat coni gundis critic și sapa sohod gageta, romusat strategia armașene belic și raduhane pe opoziția opoziției Ibnațil, suint samușeauci gupepși și o actiră ceartului. Dres mai în schomar picro, trom, iuheda da in sau da pe rispira bisa martul guntan, coni gundis pridan recomandația bisesul baze mamușeauci gupepși, armonațele obada ceartului. În modul bănuit, cu toate acestea, David Cotimi, turam, strategia amasenebeli, mi-aure chiarisolan, să câte bise, ze discuții bise, inițiatori arăris, cei care știa tuisme, cei care au bisgan, cartul lotse bise, narrativ bisgan, mi-aure băs, rom, ai samușa o grupă epșii, romar vei avea, cartul e bitecos, amar ramenele de chelișe ușală proces. Am samușa o grupă și m-am zădat. De oligarhii să zic că anunii răsăt scăria de ucire, samartlii anat venetiz comisiam. Am așteptat să Venetiz comisia mă zice armoiți o na să se amartoare reforma de pasăduri eu odcu am să mușeau jucăpși momzat da magram ce ar am aș arăva da nașa ulept ce un coleg eps da nurt nura vin da gua da nașa ulept simașir da nu gai mi orep cartul ăsta bine narativ tit coș odcumos da odcatian cartul ăsta bine sumbrale suba se rameși ce de boda ce un dachmare ba trezat zada var tu romeli mize xmag te ba cartul ăsta bine normalul reformaze, normalul trulebaze, ta ucirot harima, dar mai sasi era, se sasi propaganda. Cartul ucineba, ki are edzeb, scoile, sasuale, basro, recomandacije, bi șia strulos. Cartul ucineba, mizezeb, edzeb, viz da, pralos, recomandacije, sasi struleba. Rogur cea agdus, recomandacije, vidim, agali zgetut. Kant schadeba. Candidati status și sac cealis pasi. Es ghiogi vașa zim, toată strategia am așa nivel. Kant schadeba, status și dait ovun tawistuis. Ești ce întuit? Status se canați ca de șet, ana ico satagur. Ești ce întuit? Ești ari cartul lui Otsnevis Gatska de bebe. Dar este ari propaganda, rom, ce în unda, da gua bralon, da gua martle vin în tab. Arba bine, tau is martle, spui da belge un evit, ce în bica uit, Europa și Gheorghe Vașadze, ce în gundi sa romat gele, sam, Elena Hoștari asta, Ghircitan, etata, eu ne vodit, cu el a strum. Ca cu ea n-am unda mi ico candidati statusi. Am vizitat în Dakar și Rabit, pa tam pa, auțile bat, sau că și-a găchit, habit, tum, sa mai n-am de unde, it hot, imesen Dakar și Rabit, rast, cu ea gundi spasul, cu ce bubat. Unde ți-a făcut damțoli să aibă când dacă aşirea, dacă cum chiar i-ar da gicerii, atam să aibă când dacă aşirea. Scuze-mă, tip ironului, cărgi damoc îi debulebă, politica, scuar. Mă n-am duilat vei răvii că ce n-am scuar. Doba, am procesis, mi-mart, ce n-am scuar. Nicu zălind, da val, pei da bun, Levan skiar. Proces ar da ucide, tuhari, proces. Aici ce vă pasă. Tehla, e ca gada vide, tuhari. Patom, bata, ase, ne bis mir sa kit tanda ca și rabit, rogorț politicul, figura și gizlia, tu patron do bada balia, tumța, tu ar rebut, monet ele obas, patom, bata, am să mă șau. Ce mi-am uțat, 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 Cazapul, zapulci, ține atlis zapulci. Și am de greșeli, că admi vede să comite tot ganhiloase. Să comite tot ganhiloase, am ca un proiecte strategia am așa nebeli de ahta. Cu prelena rustomaze strategia am așa nebeli chartul o ganhiloase. Și vei armonați le obdit ca ugebar formaci, rasați cu ea samușa o formati, să dați arbiți odit rogohte boda ca dați cu adele bismire. Tum să discuții și am ad geneli, da, am să chit hamzem, ce vă bise am ad geneli nați le obdit. Da, problema este hai dat. Ai tum dați armonați le obdit samușa o jgubși strategia am așa nebeli. Rogur și ușa la heli, am să samartul reformas. Uprometi, strategia am așa nebeli. Teli august osmanzilze, hutic anum proiectul meu am să dați ce am ghitul ras. S-a samartul reformas, lelostan ertat, s-a partele ertan ertat, ertip, Didi pacheti, s-a samartul reformis, mi-ore pacheti, anticorupțiul s-a agentus anul proiectului, romel zustat recomandații și s-a bamis ei, o, asta e, s-a arcenul reformebi, romelii ca nihila, comitetul s-a domazet argamoitana, cartul ăsta, domnul mere, vigat s-a scopnit, stau credovat, cu energul scot. Rom, opoziției scrie că am ieșit rost, că el titcos hmebi, da, da, cartul ăsta, sunt doar reformebi, dar ce înșeu ușalet, el, esco propaganda,
ეს არის იმის გაგრძელება, რაც მე გითხარი, საშუალებას კი არეძებს ქართული ოცნება, რომ თქვას, რომ აი ვითვალისწინებ ჩვენი ევროპელი კოლეგების შენიშვნას, ვითვალისწინებ ვენეციის კომისიის შენიშვნას, ვითვალისწინებ ოპოზიციის შენიშვნას და ეს ეროვნული ამოცანა. Ეხლა რა ზონდა ვლაპარაკობდეთ, იცი ჩვენ, შარმიშელის გაცხადებაზე, რომელმაც თქვა, რომ კანდიდატის სტატუსზე კი არ არის ლაპარაკი. Gazeurianebaze 2023 წლის ბოლოდან იწყება gazeurianeba ევროკავშირის წევრი შეიძლება გახდეს საქართველო და ჩვენ თავს მამართლებინებს ხელისუფლების წარმომადგენელი პროპაგანდა იმაზე რომ წინა წლის აგვისტოში რატომ არ ვიყავი სამუშაო ჯგუფში რომლის ფორმატი და შინაარსი არის გაუგებარი რადგან შარმიშელის განცხადება ახსენეთ ბატონ პატა შარმიშელმა თქვა რომ მას აქვს მოლოდინი დადებითი პასუხის თქვენ გაქვთ დადებითი პასუხის მოლოდინი რომ მიიღებს საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს თუ რეკომენდაციები შესრულება და ამაზე საუბრობდა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი არანაირში ვერანაირი შეღავათი რეკომენდაციების გზაზე დემოკრატიის ხარჯზე ადამიანის უფლებების გაუარესების ხარჯზე სიტყვის და თავისუფლების გაუარესების ხარჯზე საქართველოს ვერ მიიღებს კანდიდატის სტატუსს მაგრამ რეკომენდაციებს თუ შევასრულებთ და მივიღებთ კანდიდატის სტატუსს ჩვენ მზადა ვართ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა კომიტეტის ხომაზე დავაფიქსირო ჩვენი პოზიცია პლენარულ სტომაზე თუ კარგი ინიციატივა იქნება მხარი დაუჭიროთ ამას ამისთვის მზად ვართ მაგრამ რაში ჭირდება ქართული ოცნებას განტევების ვაცების ძიება ამას ვამბობ ეხლა როცა უნდა ვლაპარაკობდეთ რომ უკრაინის თავისუფლების ბრძოლამ პერსპექტივა გააჩინა საქართველოს რომ ამ ისტორიული მისია ამ თაობამ შეასრულოს და უსაფრთხოება მშვიდობა მოუტანოს ქვეყანას ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანებას გულისხმობ. ამ დროს ვაშინებთ მესამე მსოფლიო ომით და ბირთვული სახელმწიფოა თურმე რუსეთი. აი როგორ უნდა საქართველომ უნდა გადაიხადოს თურმე მესამე მსოფლიო ომის აცილების ფასად გეოპოლიტიკურ არჩევანზე უნდა ვთქვა უარი და უნდა ვთქვა უარი იმაზე რომ ჩვენი სუვერენიტეტი თურმე უნდა დავთმოთ რუსეთის ინტერესების არაცხა. აი ამას თავაზობთ. ბატონ პატა, თქვენი პასუხი, თქვენი პასუხი გასაგებია თუ შეიძლება, ანუ ქართული ოცნების გარდა ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარის განცხადებას შეგახსენებთ, მან თქვა რომ არიან პოლიტიკური ჯგუფები, რომელთაც არ სურთ კანდიდატის სტატუსი მიიღოს საქართველოს ქართული ოცნების პირობებში. გულისხმობ მამუკა ხაზარაძეს, სტრატეგია აღმაშენებელი არის ის ძალა, რომლისთვისაც მთავარია სტატუსი ქვეყანა დავასრულებს შეკითხვას. არის თუ არა სტრატეგია აღმაშენებელი ის ძალა, რომელიც თავარია რომ ქვეყანამ ქართული ოცნების მართველობის პირობებში არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი თუ თქვენთვის თავარია რომ შედეგი იყოს მიღებული რომელიც ჩვენს ქვეყანას ჭირდება ჩვენ ვიწრო პარტიულად არ უყურებთ ამ საკითხს უყურებთ გეოპოლიტიკურ ჭრილში უყურებთ ასევე ისტორიულ ჭრილშიც რომ ეს არის შესაძლებლობის ფანჯარა რომელიც ნებისმიერ დრო შეიძლება დაიხუროს ამიტომ ზვიად როეუნებოდეს ზვიად გამსახურდიას რომ ზვიადის თავისუფლება არ გვინდა ესეც ისულელებს ჩვენ არ ვიტყვით ქართული ოცნების პირობებში ზემოქმედების პირობებში თუ რემოქმედებ რეკომენდაციები შესრულდება საქართველოს აქვს შანსი დრო არის მიიღოს კანდიდატის სტატუსი და სტრატეგია აღმოჩენებელი ყველაფერს აკეთებს ქვეყნის შიგნით ქვეყნის გარეთ და პარლამენტშიც მათ შორის გავაკეთებთ რომ ინიცირებული გვაქვს სწორი კანონპროექტები მათ შორის სასამართლო რეფორმის სახით მაგრამ ამას გაიზიარებს ქართული ოცნება კი აი ამაშია საკითხი ჩვენ რა თქმა უნდა უჭერთ მხარს იმიტომ რომ ეს თავრობას კი არ ეძლევა ეს ეძლევა ქართულ ხალხს საქართველოს თავრობა წარმავალია პარტია წარმავალია საქართველო არის მარადიული აი ამ პასუხისმგებლობით ვლაპარაკობ ჩვენ ამას რომ საქართველოს დიახაც ჭირდება კანდიდატის სტატუსი რატომ იმიტომ რუსეთმა უარის თქმა არ ჩათვალოს რომ წვანე შუქი აუნთეს ხელმეორედ საქართველოს შემოსაჭერად ამ საფრთხეებსაც ვიაზრებ და მარტივად ვიტყვი პროპაგანდაზე როცა ქართული ოცნება ამბობს რომ ის არის მშვიდობის მხარეს და ოპოზიციას ომი უნდა მაგრამ ამ დროს ომის დაწყებას აბრალებს დასავლეთს ვის გაუგია რუსული მშვიდობა რომელ მშვიდობას კვირდება ევროპის გარეშე, ნატოს გარეშე რა მშვიდობაა, რუსული მშვიდობა, ჩვენ ხო ვნახეთ. 1921 წლის თებერვალში ქართველებმა ვნახეთ, აფხაზეთში ვნახეთ, ცხინ სამაჩაბლოში ვნახეთ, 2008 წელს ვნახეთ რა არის რუსული მშვიდობა. აი ამას გვთავაზობთ, უკრაინაშიც ვნახეთ რა არის რუსული მშვიდობა. აი ამას გვთავაზობთ, ევროპის გარეშე არ არსებობს მშვიდობა და უსაფრთხოება. ევროპის გარეშე არ არსებობს ქრისტიანობის დაცვა, ღირსების დაცვა, სინდისის დაცვა არ არსებობს ევროპის გარეშე. ვინც ამას ეუბნება ხალხს რომ ევროპა არ გვინდა, ევროპა არის ლიბერალური ფაშიზმი და ეწინააღმდეგება ქრისტიანობას, ეს არის რუსული ნარატივი და ეწინააღმდეგება საქართველოს ინტერესს. მე მოღალატე სიტყვა არ მიყვარს, მაგრამ სწორედ ეს არის რუსული საქმე, როცა ლანძღავ პარტნიორებს და რუსეთზე ერთ კრინც არ დაძლევ, რომელიც 35 კილომეტრში დგას. მე ვარ ოპტიმისტი ადამიანი ბუნებით. მე ვიცი რომ საქართველოს ამ ისტორიული შანსი დისარგებლებს მიუხედავად ქართული ოცნების ქმედებებისა და საქართველოს გახდება ნატოს და ევროკავშირის წევრი. საქართველოს გახდება ერთიანი. ვის იმედი მაქვს, იცი? ქართული ხალხის.
საქართველოს მოქალაქეების იმედურ ჩვენი გენეტიკური კოდია ქრისტიანობა ჩვენი გორი გენეტიკური კოდია ევროპა აი ამის იმედი მაქვს მე და აი ამიტომ არ მეშინია ასე თქვა ქართული ოცლების და რუსი პროპაგანდისტების ბატონ პატა მიუბრუნდეთ შეხვედრებს რომელსაც თქვენი პარტია ევროპის ქალაქებში მართავს საინტერესოა რას ეუბნება თქვენი გუნდი იქ პარტნიორებს ეუბნებით რომ საქართველო იმსახურებს სტატუს არა მარტო მეუბნებით ჩვენს პარტნიორებს იცით თქვენ Charles Michelis ofistan dațkebuli Europarlamentchi shekhvedrebi Brusselshi shekhvedrebi qvela partniors qvela dedakhalakshi pirveli iqo strategia amashenebeli aravin arsaugrobs amaze aldes romelits aris qvelaze didi ert-erti fraktsia liberalebis da demokratis demokratebis Europarlamentchi da Europashi saertot miwagebinet rezolutsia sakartvelos candidati statusis minicebis șesahe. Ehe, da, sot, kitwa. Socialiste bi chupie și aris cartul iotsneba. Miahe bine sigi rezoluția socialiste bi chups cartul iotsneba. Germania aris mat șoris am germanii stauroba amis nazi. Raila paraka germanii sagaro sakota ministru. Rom, tiah, tehnic uratat sunt neșes rulde. Da, mat șoris politic uricaris. Gada, scoate leva. Magram, arawin actos. Omis pasis gadahtas, suidobis pasis gadahtas. Am așpirikit. Gueune bianu, kari, ghia. Ogun șemodit. Ogun. Da, ce nu, Europa, e gândă, magram, ghirsebit gândă, e ca ghirseba ze ghetui. Isrom, sasamartul arari, stau și supal, te emorcile, ba clanis, anu gaulenia, nici gupis gaulenia, s-o gorți, venețis comisia, mtkwa, e sa ri ghirsebi și mlahua lei. Isrom, gueulebia în rom, erticații ar marta udesc, halhi marta udesc, halhi sinașei, o sangari și valde bulim, tauroba, e sa ri ghirsebi și mlahua lei. Sa ca și uliste mazeț mă uidet. Adamiani, obili prezidenti, armuclat, politicuri motivito. Ეს არის ღირსების შემლახვალი. Ან რას ვემართლებით ევროპას? ევროპას ჭირდება საქართველო თუ საქართველოს ჭირდება ამ ძნელბედობიშაფს ევროპა. Რა თქმა უნდა, ჩვენ ჭირდება ევროპა. Მე ევროპა ჭირდება საქართველოსთვის, რომ უსაფრთხო იყოს, დაცული იყოს და მიმზიდველი გახდეს აფხაზების და ოსებისთვის. Აი ამისთვის ჭირდება ევროპა. Ამას უმალავენ ხალხს ამ შანსს და ელაპარაკებიან რაღაც ჰიპოთეტურ მესამე მსოფლიო ომის საფრთხეზე, თურმე საქართველო უნდა შეძურეს ჭირგვებში. Da, turme, am isapirconi, copila ruseti, ciaopsi, umizo, mimosla, da, pida, pida, prene, iar ați calazem cu arațari samarcu. Ai am asuci în amdege. Ai am asuci în amdege. Ca să gebet, cu ani pasuri, șem de kit hoze gadol, patom pata, cu ani strategia, mașina bozda, cu ani tan partnerul urtir tobașim cu politicul partii, cartul iot sneba, gada nașa uleb trom, stare, dar nici nu șehodre, psromozez, cu ani sau brobdit, irene, timisus, șam, cu ani am vermi, o candidate statusi. Rogorie, cu ani pasuri. Bolșevicuri propaganda da, am înscrițebulebevi, megravațani, parlamentici, cartul oțnebas, ghetuit. Asta e abrele din jurnalia asta, roba, să trăm zilgamon, trelsacmi, roba, să ceva, Europa și eu. Piri chitari, e scuela pe Europa, e legeritic, alițele, argatiție, dar arbnei la Europa și vira sa ketem, smege unebit. Candidatii statusi, tu în twist de aito, e ses, tu în twist, ca un meu. Chalis pasia, candidatii statusi, ses, tu în twist, ro, candidatii statusi, zgareșe, verhtebi, Europa și rițe, rogur un dat qua. Partiis liderma, cartul oțnebis rom 40 pasia. Rogor unda tkva ro Europa gvadzalebs ob, rotsa Europa aris mshvidobis da usaptkhoebis tavari garanti. Rotsa sindisi da ghirseba qvelaze meta datsuli Europashi da ara Rusetshi, fizikuratats ki anadgureben adamianebs. Rogor shegizlia tkva ro Europa madzalebs oms. Es gantskhadebebi aris, satsinaamdego sakartvelos interesis. Es ari rusuli sakme. Da ara is chven კიდე ვერცე მტკიცებულებას ვერ მოიტანენ ვერცე შეხვედრაზე, რომ სტრატეგია აღმაშენებელმა სადმე თქვა რომ ქვეყანას არ მიცეთ კანდიდატის სტატუსი. Კიდე გეუბნებით, ჩვენ ამას უყურებთ გეოპოლიტიკურ ჭრილში, ჩვენ უყურებთ საქართველოს ინტერესების ჭრილში და საქართველოს გაერთიანების ჭრილში, მათ შორის კიდე გეუბნებით, რატომ? იმიტომ რომ როგორც კი საქართველო გახდება ევროკავშირის წევრი, გახდება მიმზიდველი ჩვენი ოსი თანამოქალაქეებისთვის, ჩვენი აფხაზი თანამოქალაქეებისთვის და ისინი თვითონ გადმოდგავენ ნაბიჯს საქართველოს. როგორც კი რუსეთი დამარცხდება ამ უკსამართლო ბრძოლაში უკრაინის წინააღმდეგ, საქართველოს მისი გავლენა შემცირდება კავკასიაში. რუსეთის დეოკუპაცია შექმნის საქართველოს დეოკუპაციის პირობებს. რუსეთის გამარჯვება, რუსეთის დამარცხება უკრაინის გამარჯვება შექმნის საქართველოს გამარჯვების პირობებს. აი ამიტომ უჭერ ხარს, ქართული ოცნება უჭერ ხარს უკრაინას. ანტიუკრაინული რიტორიკით არის მთელი ხელისუფლება. რატომ? იმიტომ რომ რუსეთის ასიამოვნებ. Და რო ასიამოვნებ, რას მივიღებ? რუსულ მშვიდობას? Rusul îmi știu doba, aris, hoileze, aset cu atât. Arasebul, oximorini, arasebul, ruseti, asociat de baram și doba asta. Arame, sigur, tilt. Ca să gebe. Pașul e bis clasta. Ruseti asociat de ba creștinul bastan, ara. Ruseti asociat de ba Ucraina și creștinii, pașul e bis clelo bastan. Sakartoloși, abhazeci, samachabuloși, patara pașul e bis clelo bastan asociat de ba. Ai esari, anticristes, gza. Da, izgza romel să ce un tavazo. Aris ne-am dulat
საქართველოს დიდების და საქართველოს გასაგებია ბატონ პატა თქვენი პასუხი დეპოლარიზაციის პუნქტი რომელიც 12 რეკომენდაციაში ერთ-ერთია აი ამ პუნქტის შესრულებაში თქვენი როლი როგორია და თქვენი პასუხისგებლობა საინტერესოა ამ კონტექსტში შეგეკითხებით ასევე პრეზიდენტის განცხადების შესახებ სალომე ზურაბიშვილმა დემოკრატიის სამიზე ცოტახნის წინ განაცხადა რომ საქართველოში ეროვნული თანხმობის პროცესი დაიწყო როგორ შეაფასებთ მის ამ განცხადებას არის რეალურად ეს პროცესი დაწყების პირას Depolarizebaze getquit, ese igi depolarizebaze saitot radikalizms dazabulobas kunis khelisupleba ganqobebs tken tsil pasukhisgeblobazets rom chemse getqo chem pasukhisgeloba aris rom tu kartuli otsneba gaatarebs sasamartlo reformas da sasamartlo ar ikneba klanismian martuli tu sasamartlo antikorruptsiul saagento shekvnis isets romels gharibashvilze dakumdebareguli ar ikneba da martla daitsavs sakartulos interes da korruptsiisgan martla daitsavs kveqanas მე სათქმელი არაფერი არ მექნება. Თუ ოლიგარქიის კანონი იქნება, ან ოლიგარქი არ იქნება ქვეყანაში, მე სათქმელი არაფერი არ მექნება. Თუ მედიის დევნა არ იქნება, ნიკა გვარამიას მსგავს ადამიანებს არ დააკავებენ უსამართლო. Თუ რუსულ კანონს არ შემოიტან, მე სათქმელი არაფერი მექნება და ბუნებრივად მოხდება დეპოლარიზება. Მე რო გავჩუმდე პირდაპირ მინდა სწორად მინდა მოქალაქეებმა გაიგოს, ეს იქნება ღალატი, ეს იქნება გარიგებაში შესვლა. წაუება ამ დროს არის ახალისება ბოროტების. ამიტომ ჩვენი ვალი არის ამ უსამართლობის წინამდებ მისამოღება და ქართული ოცნება როგორც კი გადმოდგავს კონსტრუქციულ ნაბიჯებს, ჩვენ არაფერი არ გვექნება არგუმენტაცია სათქმელი მივიღებთ კანდიდატის სტატუსს და უკეთესიც იქნება. სათქმელი ექნება რომ საქართველოს შეიყვანეს ევროპაში და აი ამ კამპანიით ჩაატარონ არჩევნები. ბატონ პატა, ეს უნდა და არა რუსულ ჭაობში ჩაგვახშონ მთელი ქვეყანა ერთიანად რაც არის ძალიან დიდი გასაგებია თქვენი მოსაზრება და პასუხები ამ საკითხთან დაკავშირებით. მაინტერესებს ეთანხმებით პრეზიდენტის განცხადებას ეროვნული თანხმობის პროცესი დაწყებულიო სალომე ზურაბიშვილმა თქვა. მე არ ვიცი რას გულისხმობს პრეზიდენტი თანხმობის პროცესში. ერთ რამეს ხედავ. რუსული კანონზე უკან დახევის შემდეგ ქართულ მოწებამ გააცნობიერა რომ თურმე ეს რუსული პროპაგანდა არ მუშაობს და კიდე ახალი ძალებით უნდა განახორციელონ შეტევა. მეორე საკითხია რამდენად გაატარებს ამას ქართული ერი და რამდენად მიუწევთ ამის უფლებას, მაგრამ სურვილი ნამდვილად აქვთ, რომ ყველა ცალ-ცალკე გაგვანადგურონ. ამას თუ ეძახის ქართული სალომე, ქალბატონი სალომე, ეროვნულ თანხმობას, მე ვერ დავეთანხმები ეროვნულ თანხმობაში ამის ნიშნებს, ვერ ხედავ ქართულ ოცნებაში თანხმობისკენ ნიშნებს, ის რომ იმუქრებიან, ის რომ ემზადებიან რევანშისთვის, ამის ნიშნებს ხედავ. მეორე საკითხი რამდენად გაუვათ. Მაგრამ მე ეროვნული თანხმობის ნიშნებს ქართული ოცნების რიტორიკაში ვერ ვხედავ. პირიქით ამბობენ რომ ეს რუსული კანონი ცუდი კი არ იყო. Უბრალოდ არასწორად იმუშავეს ხალხთან, ეხლა გადიან რეგიონში და უხსნიან ამ რუსული კანონის აუცილებლობას საზოგადოებას. აი ეს არის ეროვნული თანხმობა. გასაგებია ბატონ პატა, დიდი მადლობა სტრატეგია აღმოჩენებული ერთ-ერთი წევრი პატა მანჯგალაძე იყო პირდაპირ ეთერში.